Ათოს ისტორიას წარდგენა არ სჭირდება მთელმა ქვეყანამ იცის თუ როგორ მოებყნენ მას. აი ამ რეპრესიულ მეთოდებზე მინდა კითხო. აი საბოლო ჯამში ამან რა გავლენა მოახდინა თქვენი აზრით დათო საზოგადოებაზე? ამან კიდევ უფრო გააბრაზა თუ სადღაც მაინც დატოვა შიში, რაც შეიძლება ნორმალური იყოს შიში, როდესაც ვთქვათ ფიზიკურად ასე უსწორდებიან ადამიანებს. მაგრამ გაბრაზება უფრო მეტია თუ არა? პირადად შენში რა კვალი დატოვა ამ ყველაფერმა და ასევე მინდა კითხო, როდესაც ხარებამ თქვა რომ სიები აქვს, სიები აქვს მათი, ვინც უნდა სცემონ, ვისაც ფიზიკურად უნდა გაუსწორდნენ. მოგესალმებით, საღამომშვიდობის. ძალიან მიხარია თქვენთან ერთად ყოფნა და მიხარია იმ პროტესტის ნაწილად ყოფნა, რომელიც საქართველოში ახლა არის აზვირთებული და რომელიც იბრძვის რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. ეს პროტესტი აღარ იბრძვის მხოლოდ რუსული კანონის წინააღმდეგ, არამედ უკვე ყველამ გავაცნობიერეთ, რომ ეს არის რუსული რეჟიმი და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ რუსული რეჟიმის წინააღმდეგ. კონკრეტულად შენს კითხვას რომ დაუბრუნდება, ხო, გეტყვი რომ ყველაფერი მიმდინარეობს რუსული სცენარის მიხედვით. იმ სცენარის მიხედვით, რომელმაც პუტინს მოუტანა აბსოლუტური გამარჯვება და წარმატება რუსეთში და რომელმაც გაამართლა ბელორუსში. ხო, ანუ ზუსტად ერთი და იგივე მეთოდებით იმუშავეს როგორც რუსეთში, ასევე ბელორუსში და დღეს ბელორუსი არის სამწუხაროდ დამარცხებული, დამორჩილებული ქვეყანა რეჟიმს, მიუხედავად იმისა, რომ იქაც ძალიან დიდი პროტესტები იყო და უამრავი ხალხი გამოდიოდა ქუჩაში. მე ვფიქრობ, რომ ახლა უკვე მე-13-ს აქვს პუტინს 2012 წლის შემდეგ მეორე საქართველოში, 2012 წლის ცდა სამწუხაროდ წარმატებული გამოდგა, როდესაც მოხდა აი ამ რეჟიმის მოყვანა და ძალიან ბევრმა ადამიანმა მივიღე თამაში მონაწილეობა. მე აქედანვე შემიძლია პირდაპირ აღიარო, რომ მე ვიყავი ვინც ხმა მივეცი ამ რეჟიმს, მაგრამ ეს იყო პირველი და უკანასკნელი და აქედანვე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ხელი თუ რატო არ მომწყდა, მაშინ აი ამათ რომ მივეცი ხმა. მაგრამ ნუ ეს გვერდზე გადავდოთ. დღეს ხო ტერორი, რომელსაც ჩვენ ვხედავ და რომელიც ჩემი შეფასებით მხოლოდ და მხოლოდ უფრო მძაფრი, უფრო კიდევ სასტიკი გახდება ყოველდღიურად, იმიტომ რომ თუ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ იმაზე, რომ დარჩენილი არის 159 დღე უკვე, ხო, 26 ოქტომბრამდე, 159 დღე ჩვენ მეგობრებოთ, თანამებრძოლებო, არ არის ცოტა, როდესაც ჩვენ გვაქვს საქმე რუსულ რეჟიმთან, რომელიც მუშაობს რუსული მეთოდებით, რომელსაც აქვს ექსკლუზიური უფლება ძალადობაზე და ეს ყველამ ვიცით, რომ სახელმწიფოს, ამ შემთხვევაში ხელისუფლებას აქვს ეს უფლება იძალადოს ჩვენზე და ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი პროტესტით უნდა შემოვიფარგლოთ. ცხადია, ნუ ეს ყველამ ვიცით. მაგრამ ეს ძალიან ბევრი დრო არის იმისთვის, რომ აი ესეთმა რეჟიმმა იმუშაოს ძალიან ეფექტურად და წარმართოს რეპრესიები. ჩემი ეს ცემა, ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ცემა იყო იმ, არ ვიცი, 30 თუ 40 შემთხვევა დაფიქსირდა, შეიძლება მეტიც, ხო? ეს მხოლოდ და მხოლოდ საჩვენებელი დასჯა იყო, რომელიც ემსახურებოდა იმას, რომ დავეშინებინეთ ჩვენ და ეს მეთოდი რუსეთში და ბელარუსში კარგად მუშაობდა. ჩემი შინაგანი რწმენით მე გეტყვით, რომ ჩვენთან ეს არ იმუშავებს. რატო? საქართველოში ჩვენ საზოგადოებასთან ეს არ იმუშავებს. იმიტომ რომ ჩვენ მენტალურად ვართ სხვანი აბსოლუტურად. არ ვართ რუსები, არ ვართ ბელარუსები, არ ვართ არც იტალიელები და არც ამერიკელები და არც ირანელები. ჩვენ ვართ საქართველოს შვილები, რომლებიც ვართ მომართული ბრძოლაზე. ჩვენ სისხლში 1000 წლეულის ბრძოლა დუღს ხალხმა. და ჩვენ ეს არ დაგვაში მე ვგრძნობ, რომ ჩვენ ყველამ, ალბათ საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა, გავაცნობიერეთ, რომ ეს არის გენერალური ბრძოლა აი ამ შერკინებაში. აქ სამწუხაროდ ჩვენ კომპრომისის სივრცე აღარ გვაქვს დარჩენილი. ჩვენ თუ შეგვეშინდება, ჩვენ თუ ახლა დავრჩებით სახლში და ვიღაცა იფიქრებს, რომ აი იქ გურამ ადამიანს იქ რა გოგოებით მებით თრიეს, აქ კაცარავა მილეწეს, ხო? აი მე მოდი ახლა დავრჩები სახლში და აღარ გავალ ქუჩა
ხორჩაში ეს იქნება ამათი გამარჯვება. იცით, ერთ-ერთი ფაქტორი და თუ ისიც ხომ არ არის ჩამოთვალე შენ. არა, მე დავასრულებ ხოთ, შეიძლება უკაცრავად. უბრალოდ ჩვენ თუ უკან დავიხევთ, ჩვენ თუ უკან დავიხევთ და დავრჩებით სახლში და შევცოტავდებით პროტესტზე და არ გავაგრძელებთ ბრძოლას, ესენი გამარჯვებენ. თავის არჩევნებსაც ჩაიბარებენ თვითონ, მიუხედავად იმისა, რომ რეალურად წააგებენ და შემდეგ სახლში მოგვაკითხავენ ყველას. და ის ცემა, ის ტერორი, რასაც ახლა ვხედავთ, ეს იქნება მონაგონი. ამიტომ ბრძოლას არანაირი ალტერნატივა არ გააჩნია. მუხტი კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს, კიდევ უფრო მეტნი უნდა გამოვიდეთ და დიახ, სტრატეგიულად უნდა შეიცვალოს ბევრი რამე. მე ზუიაც უსმენდი და ვეთანხმები აბსოლუტურად ყველაფერში და ეს ბრძოლა უნდა იყოს ბუნებრივია კანონის ფარგლებში, მშვიდობიანი, მაგრამ კიდევ უფრო მრავალფეროვანი, კიდევ უფრო მეტად პრინციპული და ჩვენ საბოლოო ჯამში უნდა ვაიძულოთ ეს ხელისუფლება, რომ არა კანონი გაიწვიოს უკან, არამედ ვაიძულოთ, რომ წავიდეს იქ, სადაც არის მისი ადგილი, რუსეთში, სადმე მუხასრანსკში.